ხმა ეს მშვიდოსნობა ჯოხოსნობას ასწავლის სპეციალურად ჯოხოს. ეგ რატო ეტყობა ეს მეცხვარესთან? მეცხვარეს შეკრება. ეს კავიანი ჯოხი იყო თუ შუბისნაირი? კავიანი ჯოხი არის ის დასაჭერი, ცხრის დასაჭერი. ეს საომარი ჯოხი არა. ჩვენი ჯოხი არის ქელი. ესე იგი შუბის როლა, ქვის როლა, ჯოხით ნაბაძე ხტომა. ჯოხით ბრძოლა, ხო ასე? ჯოხით ბრძოლა. ჯოხით ბრძოლა ნაბაძე. მე იყო შეჯიბრი სირბიჩი. აი იმ იმაში თვითონ თუ ახალგაზრდა გარდაიცვალა, ესე გამიცვალებულის ასაკის ნებს აჯიბებდა. ესე მიცვალებულის იმას უკავშირდებოდა ეს უშუალო? ისე არ მართავდნენ. ისე არა. ანხა დაბა ხატო ხატობაში. და არა, ეს მიცვალებულს რა ამითი? აი და უშუალოდ მოიგინდა შეჯიბრებაში ეს რამე რიტუალი რა. მიცვალებულისთვის რა იყო? რა და აი ეს პრიზი რომ არის იმ პრიზ შემდი არ ხმარო, ვინახა, ვინახა, ვინახა ის სახელი. აა ასაკის ალამი რომ აიღო შემაცხენმა. იმას კი არ მოხსდა ბაღდადს. ბაღდადი იყო აღრეშუმისა. და სწორედ საომარი ის ინციდენტი იყო დროშები თუ შეფისა. ბაღდადი ეჩვენებინ ბაღდადი ბაღდადი შეიძლება გოდება ხოლმე კამბრიჯის ბაღდადი. იყო პირისპირი ან თეთრი. და ქონდა სამი ლედი შემო. ლურჯი, პირისპირი, თეთრი. პირისპირი ეს რა ფერია? ღია წითელია. აი ამაზე დასკვნა ხო აი ვარდისფერი, ღია ვარდისფერი. ეს სამ ბაღდადი შემული იყო თუ ლენტები იყო? ლენტები იყო შემული. და ეს ბაღდადი იყო თეთრი, სულერდი ერთი ფერის შუბის ტარის ფორმისა ის ალამს ბაღისტა შუბის ფორმა აქვს ის. ეს უხდიდება მას ჩვეულებრივ ყველას კი არა, მეომრის ასაკის მაპაკას ქალებს არა. მე გვიან შემოვიდა ამბობენ ქალებისთვისაც გადახდა. ოღონდ იქ რომ არის რომ ლაშქარს გიკითხვენ სწორედი წინამარ გაუწვევია, აქ შენი სითლის ცხენითა ლაშქართ არაერთებ, შენი თო სიათის თუმითა დევანს არ უბრუნდებოდე, მე არის ლეკეთს გიკითხვენ ლეკები, კახეთ არს ბატონს თანდაო, კახეთ გიკითხავს ბატონი, არა ხო წავი ლეკებს მოგავაგებინებთო. მირი სამისი სიგნესაო და ლეკეთში ლეკთად იკითხო, ქალაქში ჯარებს ხრისაო. ისა კახეთს არს ბატონს თანდაო, კახეთს გიკითხავს ბატონი, ქალაქში ჯარებს ხრისაო. ქალაქში მეფე გიკითხავს, წასულა უფალთანაო. ისე მეფეს ვერ გულატყვი. უფალთან წარი. აღარჩენს ყველას ეთქვი, აი ქარი, ქარი, ქარი. მაგრამ ეს ერთ რამ აინტერესებს კიდე. აი დაუშვათ ეს გასაგებია შეთეს ასეთი ვაჟკაცი იყო, ჯაუბერი გაიძეც დაუშვათ ესეთი კარგი ვაჟკაცი იყო, მაგრამ აი თვითონ რა ის იყო, აი მოხუცებულები თქვენ მაშინ იმ პერიოდში თქვენს რომ სწავლობდით, მოხუცებულები იყო, აი თუნდაც ისინი მათგან ხვარგსმენია თქვენ, აი როგორ ასწავლიდნენ დაუშვათ რომ კარგი მეომარი როგორ უნდა გახდე დაუშვათ ის ხმალიობა, იმას ხო ხმარება უნდა, მოხმარება უნდა. ბავშვობიდანვე, ახალგაზრდობიდანვე მიიყოლებდნენ სალარიკოდ. გაცხელებზე და პრაქტიკას ასწავლიდეს. ანუ ცოტა პრაქტიკით ასწავლიდნენ მაგას, ან გაიყოლებდნენ სალაშკრა. ალბათ, აი თქვა ასე უნდა მოიქცეს, ესე უნდა მოიქცეს. აი ხელს ჩამოყალიბებს, ხელს უნდა თქვა ასწავლოს, რომ თქვა მიდიხარო, სადმიო და გორზეო რომ ყორად და გაიმაღლოსო, მაღლაროდ. იმ გორს უნდა ენდობიცოდი ზირიქიზისო. ყორად და კაცი გაიმაღლა, და იმითო წარდა. ისერმა გვარი კი გერმანული აქვს, მაგრამ რუსი იყო. და ახალგაზრდა კაცი ჩამოვიდა კავკასიაში, ან ბესტუჟო-მარნინსკის აწერებაო გამიჩინა სურვილიო კავკასიაში ჩასვლისა და ახალგაზრდა კაცი ჩამოვიდა ციმბირელი. მას 20-21 წელს დარჩა მთელი აქ. და იმ ომების მონაწილე იყო და ის ამბობს, ну ახასიათებს ყველას თუშებს, ჩავლებს ხელში და ცდილობს თუშებზე ეგეთი რამე აქვს. წინააღმდეგო ძველი სპარტანული წესისაო, რომლის მიხედვითაცო ერთი უნდა მოკლაო, ორს უნდა შეებრძოლო და სამს უნდა გაექციო, თუში არასოდეს არ კითხულობს რამდენია მოწინააღმდეგე.
თავარია რომ ერთად შეხვედრა არ უნდა გათავდეს ბრძოლის გარეშე. რამდენიც იქნება მტერი და რამდენად ცოტაც არ უნდა იყოს უნდა ეცი. ეს ხასიათს უყალიბებდი. უკაცრავად აი სამბავი რომ მივამთავროთ, კიდე თქვენ მოყევით იგივე ცნობები თუში რო არ ჩასული, მარჩვენებს რო აჭრის და მეგონი რომ ეს იყო ჩოლოქის ომი კი არის. მოკლედ რუსეთ-თურქეთის ომი 1866-67 წლებისა. თუშეთის რაზმიცი ბრძოლა იქადა. დამთავრდა ბრძოლა რაღაცა შეტევა და ეს ისო რომ 1 2 რაღაცა რაღაცებს ითვლის. გავიხედა და თურს მოუგროვებია მარჯვენები და ხურჯი შეტვლის. საერთო ომში მარჯვენების მოჭრა სახელი არ არის.